Ეჩემეს მეგობარი ერთი მოდიოდა კომპოზიტორი ისეთი რა ქვია ცნობილი რამ შეიძლება ქავინ არის და კონკრეტება და რომელიც რომის სიმღერებსაც ეჩემ ღეროდა წლების მანძილზე და ძალიან ახლობელი იყო ოჯახში მოდიოდა სუჩონთან და მე გასაგვირო ოპერა უნდა დაეწერა ყოველ მოსკვაზე ეკითხებიან აკა რო წერ რაღაცა დაწერო როგორ არის ნუ ის უვერტურა და ამთავრი რაღაც პირველი მოზე ვარ აკა მოქმედებაზე ეს არის ის დავწერე ეს დავწერე რაღაცა ყოველ იმას ეს ბაბუოჩემს დიდ არაგებს ეს ამბები გესმის მაგრამ ნუ მოდის და ო შეიძლება როგორ ახლა რაღაც აი როგორ მე ოპერა როგორ მე გარგატო ერთხელაც მოვიდა ეს კაცი და მოვიდა ეს და დავკარგე ოპერა როგორ დავკარგე ნუ რამე სადაც ტაქსი რაღაცას ვიჯექი დავკარგე პარტიტურა დავკარგე რაღაც დავკარგე მეორე ნუ რაღაცა ესენი შავი არა ერთი ეგზემპლარი ხო და დავკარგე ანუ არის აი უკვე როინიშვილი ტრაგიკულია რა. მთელი დღეს ის აქა რა. ეხა ბებია ჩემი და ეჩები თავსეულები აღარ ძალიან ახლობელია ჩვენ და აუ რაღაცა და ეხა ამათაც ბეზდება მთელი დღეს ის გესმი და ის შევიდა როში რა. აუ დავკარგე, დავკარგე, გავხნა ეხა დავკარგე ხო. ბაბო ჩემი არ არის სახში, მოვიდა საღამო. რაღაცა ნათამადარი აქვს, რაღაცა აი ხასიათზე დაინახა ეს და შენი ჭირიმე როგორ ახა რაღაცა ეს როგორ არის შენი ოპერის საქმე რა ანსა? ე რა როგორ აღარ ბატონო გაკო. ოპერა დავკარგე. და ხა ისე ველოდება რომ რაღაცა ესეს გაგიჟდება. ვიციო, მაგაც გაგიჟდა ისე მაგ. ვიციო. ბიზნეს უკავნია და კარმენი დაუქმნია. აღარ მოსულა მეტი. აღარ მოსულა. Вообще. საბოლოოდ წავიდა და წავიდა. თქვენ ძინა. იუმორ სამხელა ძალა აქვს და ეხა მართალია იუმორი პარცვარმაკლია და თვითირონია და ზოგადად სხვათა შორის განსაკუთრებულად უყვართ ხოლმე ჩემი აი ამ ტიპის გადაცემები სადაც მამაღლა ვიცინი ჩემს სტუმართან ერთად თან მეთუმეტეს თუ ის გულით ყვება და თან ძალიან მაგარ ისტორიებს ყვება ხოლმე მართლა აი მე სოციალური ქსელი სუჭრელდება ხოლმე და ესე ხელიდან ხელში გადადის ეს ყველაფერი და ყველაზე მაგარი რა არის იცი როდესაც ხარ სამოგზაურო წასული რამხელა მნიშვნელობა აქვს იმ შენთანა მეგზურს ხო იმ ადამიანს ვისთანაც ერთად შენთან შენ პირველეს უპირველეს მნიშვნელობა ხო და აი ახლა იცი რა მაინტერესებს აი შემდეგში კიდევ აი ისე მაგალითად ნაპოლის ან რომელიმე მე არ ვიცი ახლა დედა ფეხბურთი არ ვიკვირი მაგრამ აი სად მირჩევდი რომ წავიდე აი თუნდაც ერთად წავიდეთ იმიტომ მე ვიცი რომ შეცანახშია დადიხარ ხოლმე კი ბატონო ერთად წასვლაც სიამოვნებით როცა ჩვენი სახელით და გვარებით ხო კი როგორც საკუთარ სახელით და დაგვეხმარე რა ჩვენი სახელით ნაპოლის ჩემში წავალ და უკვე წავიდეთ ნაპოლში იმიტომ სხვაგან წასვლას აზრი არ აქვს არგენტინა ბრაზილია თქვათ აჰა